დავრუნდით პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით, გრძელდება ჩვენი გადაცემა. 31 მაისიდან 3 ივნისის ჩათვლით ჩატარდება თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი. სწორედ ამ თემაზე გსურს რომ ვისაუბროთ და სიამოვნები წარმოგიდგენთ განთიადის სტუმრებს, შემოგვიერთდნენ წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი ქალბატონი მარიამ კასრაძე და საქციგნის დირექტორი ქალბატონი ლია მეტრეველი. დირექტორის მოადგილე, გოდის ვიხდი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. წიგნის ფესტივალზე ვსაუბრობთ, რომელიც მეოცე ტარდება წელს და რითი არის ლევანდელი ფესტივალი გამორჩეული, თუ შეიძლება ორივესთან მექნება ეს შეკითხვა. ქალბატონო მარიამ, თქვენ დაიწყეთ, დიახ. მართალი ძანდებით, მეოცე ეს ფესტივალი არის განსაკუთრებული, პირველ რიგში, იმიტომ რომ არის მეოცე. წელს ის მართლაც მეოცე ტარდება, ამას გარდა უნდა ისიც აღინიშნოს, რომ საქართველო არის საპატიო სტუმარი ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე. აი ეს მომენტი, რა თქმა უნდა, ამ განსაკუთრებულობას, ფესტივალის განსაკუთრებულობას განაპირობებს. ამას გარდა ისიც უნდა ითქვას, რომ აი ამდენი წელი გავიდა, დაიწყო სუპაწეწუნა ფესტივალით. მე ვიცი იმ ხალხისგან, ვინც პირველ ფესტივალში მონაწილეობდა, რომ იყო თუ რამდენიმე მონაწილე, შემოვიდა დარბაზში შემთხვევით გამვლელი ხალხი და რაღაცნაირად ესე დაიწყო ეს ყველაფერი. ყველა დიდი საქმე პატარით იწყება. თუმცა დღეს სრულიად სხვა მასშტაბებია. დღეს ჩამოყალიბდა, აი რამდენი წელი გავიდა, სხვადასხვა ადგილას ჩატარდა, სხვადასხვა პერიოდში ჩატარდა ეს ფესტივალი და მიიღო საბოლოო ჯამში აი ეს განსაკუთრება. ეს ჩვენი საზოგადოების კულტურული ცხოვრების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა გახდა. აი მიზანი საინტერესოა, ვთქვათ, თავის დროზე. მიზანი, რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა, იგივე მიზანი იყო, რაც დღეს, რა მიზანი აქვს დღეს, ხო? პოპულარიზაცია. წიგნის პოპულარიზაცია. გამოდელია თქვენ რა დაამატებთ და რა შედეგი გამოიღო, რომელიც წინ დაისახა? თუ ჩავთვლით იმას, რომ სახელმწიფო უწყების ერთ-ერთი ხელმძღვანელი ვარ უკვე 2000 წელია და მანამდე 83 წლიდან ამ ორგანიზაციაში მუშაობ, მე ვარ ყველა ფესტივალის მონაწილე. აბსოლუტურად ყველა. იმ ჩანასახიდან, როცა დაიწყო, მახსოვს და მანამდე კიდე რაც ხდებოდა ამ სივრცეში, ყველაფერი კარგად მახსოვს, იმიტომ უშუალო მონაწილე ვიყავი, არ წავსულ ვარ არსად. და ჩემთვის ყოველი ფესტივალი, რომელსაც გამომცემელთა ასოციაცია აკეთებს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმის გამო, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ ცხოვრება ისე მიდის, რომ მე საძინებელშიც კი წიგნებში მძინავს და სადაც არ უნდა წავიდე, რომელ ქვეყანაში, რომელ კუთხეში, პირველი რასაც ვაკეთებ ქალაქში, რომ წიგნის მაღაზიაში შედივარ. ეს არის ინსტინქტურად. ლექციაზეც თემას ყოველთვის ვიწყებდი, იმით, რომ რა წაიკითხეთ სტუდენტებს, ვეკითხებოდი. მნიშვნელოვანია ჩვენი განვითარების, მომავალი დაობისათვის. უფრო მნიშვნელოვანი თითქმის არაფერია. ალბათ დღეს ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ალბათ მთავარი და ფუნდამენტური პრობლემა სწორედ ეს. განსაკუთრებით ახლა უნდა მოვასწროთ ყველაფრის თქმა. ფესტივალები מחარებს იმითაც, რომ ამ ფესტივალზე რომ ხედავთ, მოდიან ახალგაზრდები, უამრავი პარკებით მიდიან, ყიდულობენ, ეძებენ წიგნებს, გეკითხებიან. ეს იმდენად ცოცხალი პროცესია, იმდენად კარგია. აი ვცხოვრობთ იმ დღეებით ჩვენ პროფესიონალები უკვე ამ საქმეში. კარგია რომ ყიდულობენ, საინტერესო თუ კითხულობენ. შეგობა ამას ბუნებრივია თქვენ უნდა გამოწმოთ. ახლა წავიდა ის დრო, როცა თაროებს ეგვეწყო. იმდენად ძვირია და იმდენად ღირებულია. ის ყიდულობს, კითხულობს. სხვათაშორის ახლა უკვე ამ ასაკში სულ ფიქრობ. ეს წიგნები რაც ახლა გამოდის, რაც ითარგმნება არაჩვეულებრივი დონის. არის სხვა ისეთ კონიუნქტურას რო ითვალისწინებს, მაგრამ კარგი დონის წიგნები ჩემს ახალგაზრდობაში რომ ყოფილიყო, ესე იგი რა იქნებოდა, ჩვენი ასაკი აღარ გაძლევს იმ საშუალებას, რომ ერთ დღეში ერთი წიგნი წაიკითხო. ხო და ვგიჟდები ამ ბავშვებზე, რომ მოდიან ახალგაზრდები. ხო, ძალით რომ 20 წელია სულ მონაწილეობთ. 20 წელია ყველა. აი როგორი ცვლებოდა, რა ტენდენციები იყო და თქო აი რა შეგიძლიათ გითხრათ დინამიკაზე, ზოგადად პოპულარობა როგორ მოიპოვა ამ ფესტივალმა? პირველი ფესტივალი, სხვათაშორის გეტყვით, რომ პირველი რაღაც გრანტი მქონდა პირადად მე და საჯარო ბიბლიოთეკაში გავაკეთე, ეს ამას ფესტივალი არ ერქვა. რაღაცნაირი, არ ვიცი როგორი სიტყვა, პრეზენტაცია ალბათ, ხო? მოთავასავით, ყველა გამოცემელი იქ იყო, ბევრი ხალხი არ იყო
ცოტა ერთდღიანი იყო ეს მაშინ და მე უკვე სხვათშორის ძალიან დიდი როლი შეასრულეს ბაკურსულა კაურმა თამარ ლებანიძემ გია ქარჩხაძემ და იყო კიდევ ერთი ლაშა-ლაშა წასულია ახლა ბერაია ბერაია კი ბერაია აი ამ რამდენიმე ადამიან მამუკა ხანთაძე ესენი მნიშვნელოვანი ფიგურები იყვნენ, რომლებმაც დაიწყეს ამ საქმის გაკეთება. მე შემოვარდა არაჩვეულებრივად კარგი გამომცემლობა ბანკმი, მე შემოვარდა კიღურაძის გამომცემლობა. ანუ მე გაიზარდა და გაიზარდა და ახლა იმდენი ვარ, რომ აი ფრანკფურტზე ვარ, საუბარი ვარ 30 გამომცემელი, რომელიც მივდივართ ამ ფრანკფურტში და ეს ძალიან კარგია. მხოლოდ ქართული გამომცემლობები არიან ხოლმე ფესტივალზე? ხო, აი თქვენ ძალიან საინტერესო შეკითხვა დაგვისმით. სწორედ ახლა მე ვაგრძელებ გაბატონ ილიას სიტყვებს, აზრს უფრო სწორედ. ჩვენთან წელს არის 65 მონაწილე და ამ 65 მონაწილეში არიან როგორც გამომცემლები, ასევე გამავრცელებლები და სხვადასხვა ინსტიტუტები, ორგანიზაციები და ყავს როგორც ქართველი გამომცემლები, ასევე უცხოური გამომცემლობების წარმომადგენლები. ესე იგი, აქ არ შეიძლება არ გავამახვილო ყურადღება ჩვენ საპატიო სტუმრებზე, ესენი გახლავთ გერმანელები, წლევანდელი საპატიო სტუმარი გერმანია და ყავს ასევე გერმანელი მწერლები, გერმანელი გამომცემლები, რომლებიც სპეციალურად ჩამოდიან აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. გერმანიასთან დაკავშირებით, ფრანკფურტთან დაკავშირებით, ჩვენ მეოცე ფესტივალთან დაკავშირებით და ასევე ყავს ახალი, ესე ვთქვათ, მონაწილე, ეს გახლავთ ჩინეთის სტენდი. ძალიან საინტერესოა. ესეც საინტერესოა, თქვა. აი ჩვენი მხრიდან რა იქნება ესეთი წარმოდგენილი, რაზეც ახლა გსურთ რომ ისაუბროთ, ვთქვათ, იგივე თარგმანის კუთხით ხომ არ არის რაიმე ესეთი სიახლე, საკუთრებული. სიახლე ბევრია, აი სიახლე არის უამრავი, კომპლექსია. აი მეცით რა, ხო, ჩვენ გამომცემელთა ასოციაციის ხელმძღვანელი და მე ერთ-ერთი წარმომადგენელი. მე ალბათ შემიძლია მხოლოდ ჩემსაზე ვისაუბრო, რაც მექნება. მე მექნება 4 საინტერესო პრეზენტაცია. მათ შორის ერთი არის ხანდახან, აი როცა ამ სივრცეში უკვე რამდენიმე წელია როსტომ ჩხეიძე მოდის ჩემსთან ამ პრეზენტაციებზე და იმდენად საინტერესო მოსაუბრეა, იმდენად უნდევი ინფორმაცია აქვს იმ თემაზე, რა თემაზეც წარადგენს წიგნს. ანუ შეხვედრა დისკუსიებიც იმართება, ხო? ცოცხალი პროცესია. და სცენაზე ადიან ავტორები, მე ეს წიგნები იყიდება, თუ მოისურვებთ ავტოგრაფები, თუ მოისურვებთ მივძანდებით სტენდთან და ისე. სხვათაშორის იქნება, მექნება კიდევ ერთი საინტერესო წიგნის ლინგვისტიკაზე. ეს არის ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორია ქალი ანა მესხი. აი დინების საწინააღმდეგოდ მიცურავს ეს მეცნიერი, ისეთია, ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იქნება 31-ში. თუ შეძლებს ახლა ჩვენი მაყურებელი, ვინ შეძლებს და მომძანდება, ვიციია მომიწონს. აი მე უყვეთ მაშინ 31 პირველი 2 3 და მე უყვეთ მაყურებელს რა მოხდა ამ დროს და მაშინ მეც დავამატებ იმას, რომ რა კი ჩვენ ხაზი გავუსვი აი ამ ფრანკფურტის საპატიო სტუმრობას, ჩამოდის ფრანკფურტის ბაზრობის სტენდი, სტენდს მოყვება ძალიან დიდი დელეგაცია, ამ დელეგაციაში შედის ასევე შედიან გერმანელი მწერლები, ეს დაახლოებით ერთი თაობის სამი მწერალი, ესენი გახლავთ ოლგა გრიაზნოვა, კატა პეტროვსკაია და ულა ლენცე, ეს სამივე წერალი შარშან მონაწილეობას იღებდა ერთ პროექტში, რომელიც გულისხმობდა ქართველი და გერმანელი მწერლების, ისე ვთქვათ, ერთ ტანდემების შექმნას, მათ იმოგზაურეს საქართველოში, შექმნეს, დაწერეს თავიანთი შთაბეჭდილებები, ეს შთაბეჭდილებები გაერთიანდა ერთ წიგნში, ეს წიგნი სპეციალურად ფრანკფურტისთვის გამოვა სექტემბერში და აი ამ ჯგუფიდან ნაწილი წელს ჩვენ გვესტუმრება წიგნის ფესტივალზე და გამართავენ ისინი დისკუსიებს ქართულ წერლებთან. ამ მეორე, ისე ვთქვათ, კატეგორია მწერლებისა, რომლებიც ჩამოდიან სპეციალურად ჩვენი ფესტივალისთვის, უკვე გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის მხარდაჭერით მოხდება. ესენი გახლავთ ძალიან ცნობილი მწერლები, პირველ რიგში დავასახელებ პალიტრაელის მიერ მოწვეულ ჰოლის მეილს, ეს გახლავთ საღმაწვილო ლიტერატურის მოყვარულებისთვის განსაკუთრებული, ისე ვთქვათ, სტუმარი. შემდეგ უნდა გამომახვილო ყურადღება ასევე უკაცრავად ინტელექტის და არტანუჯის მიერ
მოწვეულ ავტორებზე, როგორებიც არიან ვლადიმერ საროკინი, ბერნარელ მორი და ნინო ხარატიშვილი, რომელიც კვირას გამართავს შეხვედრას. აი ამის ყველაფრის შესახებ, აი ამ შეხვედრების, დისკუსიების შესახებ დეტალურ ინფორმაციას ჩვენი მაყურებელი ნახავს ძალიან მალე გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის Facebook გვერდზე. შეხვედრის ადგილი არ მახსოვს თქვით, თორე ტრადიციულად ექსპო ჯორჯია. ექსპო ჯორჯია არის. აქაც გვაქვს ესეთი სიახლე, მე კიდევ ერთი სიახლე მაქვს თქვენთვის სათქმელი, ძალიან მოკლედ ვიტყვი. ჩვენ გვაქვს ესეთი სიახლე, აი თქვენ ბრძანებდით, რომ თუ კითხულობენო და ქალბატონმა ლიამ თქვა, ეს უკვე არც კითხავს ასე საკითხი დღის წესრიგში, იმიტომ რომ აი რომ აღარ დგას, ამაზე ისიც მეტყველებს, რომ წელს პირველად ჩვენ ვატარებთ ფესტივალს ორ პავილიონში. მე-11, ეს არის ტრადიციული პავილიონი და მე-6 პავილიონი, რომელიც სპეციალურად გავიზარდეთ, ესე იგი იმდენი მონაწილეა, რომ ერთ პავილიონში ვეღარ ვეტევით და გადავწყვიტეთ, რომ მე-6 პავილიონი ესე იგი გააერთიანებს საბავშვო წიგნის გამომცემლებს და აი ესეთი რაღაც გადანაწილება მოხდება. Და კიდევ ბოლო სიახლე, რომელზეც ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება, გახლავთ ახალი პროექტი, რომელზეც ქვია მსახიობები ლიტერატურისათვის. ესეთი შეიქმნა ჯგუფი მსახიობების, 26 მსახიობი მიიღებს მონაწილეობას ამ პროექტში და ეს მსახიობები წარადგენენ წიგნებს. ძალიან საინტერესო იყო. ანუ რაღაც თეატრალურ ელემენტებს შეიძლება. თეატრალური ელემენტი, მაგრამ ამ თეატრალურ ელემენტს აქვს ესეთი დატვირთვა. ჩვენ გვინდა, მე ამ დღეებში სწორედ თქვი და ვიმეორებ, რომ ჩვენ გვინდა მოვიზიდოთ ის სეგმენტი, რომელიც კითხულობს, მაგრამ არ დადის ფესტივალზე. ესეთი სეგმენტიც არის ჩვენ საზოგადოება. აი სეგმენტი გვინდა რომ მოვიზიდოთ. ფასდაკლებებიც არის ხოლმე ფესტივალის ფარგლებში, ეს ახლა ტრადიციულად როდესაც მიყიდია წიგნი, ვიც იქიდან გამოდის. ხო, წიგნი ამბოს გვიყიდია ალბათ. წელსაც იქნება, ასე ნამდვილად, წელსაც იქნება ძალიან საინტერესო ფასდაკლებები. აი ქავტონია. ჩვენ სხვათაშორის სარგებლობთ მაგ ფესტაკლებებით, ჩვენც მაშინ ვყიდულობთ ბევრ კარგ წიგნს. ეს ფესტივალი ესე იგი როგორც ალბათ ქავტონო მარიამ, ჩვენ კიდე უნდა ვთქვათ, თქვენ უნდა ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი იმითაც, ესე იგი როგორი მნიშვნელოვანია ეს ფესტივალი ფრანკფურტის ბაზრობის დირექტორი ჩამოწის თვითონ. ხო, ეს თქვენ თქვით. არა, ჯერა, არა, მე ზოგადად ვიცი, იმიტომ რომ მოვალ და დავესწრები ამ შეხვედრას მოლეულიას ვი კი ბერანა ბოლოსთვის ვინახავთი ამ კი მივდივართ ასე. კი მივდივართ. მე მინდოდა შემეხსენებინა ჩვენი მაყურებლისთვის, რომ წიგნის, თბილისის წიგნის ფესტივალი გამართება 31 მაისიდან 3 ივნისის ჩათვლით. ოფიციალური გახსნა ამ ფესტივალის პირველ დღეს ხდება, როგორც წესი, პირველ საათზე და აი სწორედ პირველ საათზე ძალიან ბევრი სტუმარი გვეყოლება და მათ შორის იქნება ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის პრეზიდენტი იურგენ ბოსი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ, ველოდებით მოუთმენლად, ძალიან ცოტა დრო გვაშორებს ამ წიგნის დღესასწაულამდე, შეიძლება ასეც დავარქვათ. შევახსენებთ ტელემაყურებლებს, ჩვენ საუბრობდით თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე, რომელიც როგორც უკვე ვთქვით 31 მაისს